მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტული თამაში. თქვენ უნდა მოახდინოთ კონცენტრირება დასტისკენ, მე დავსვავ შეკითხვებს. შეკითხვებს, რომელიც აქტუალურია, რომელიც უმრავლესობას აინტერესებს ეს შეკითხვები. დავსვავ ამ შეკითხვებს და ამოვიღებ ორაკულიდან თითო-თითო არკანს. შეიძლება დამჭირდეს ორი არკანის ამოღებაც, მისათვის რომ რაღაც ისეთი ზუსტი პასუხი მოგაწოდოთ. მოდით მოახდინეთ კონცენტრირება, თქვენი ყურადღების კონცენტრირება მოახდინეთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და თქვენზე რეზონირდეს. აი ესეთი ჩაიფიქრეთ. ვისაც აინტერესებს მაგალითად პირად ურთიერთობასთან, ძირითადად ასეთი შეკითხვები. დაბრუნდება პერსპექტივა, მისი დაბრუნების პერსპექტივა. აბა ვნახოთ. მისი დაბრუნების პერსპექტივა. მე გონი ხედავთ, ნახეთ, სხვადასხვა გზებია, ხო? გზები იყოფა თქვენი და მისი. შემდეგი შეკითხვა, რომელიც აინტერესებს ხოლმე არის ეს. მე ახლა, იცით რა არის, შეიძლება ერთი და იგივე შინაარსის შემცველი იყოს ეს შეკითხვები, მაგრამ სხვადასხვა ფორმულირებით რო ვსვავ, ის სხვადასხვა ადამიანზე რეზონირდება სხვადასხვანაირად. აბა ვნახოთ, ესე იგი, მისგან ნაბიჯები. ნაბიჯები მისგან, როგორ ხედავს? მისგან ნაბიჯები. ესე იგი, პირველი შეკითხვა იყო დაბრუნების პერსპექტივა, ხო? მეორე, მისი ნაბიჯები. ანალოგიურია, ხო? პირველი, ეს შეკითხვა პირველ შეკითხვასთან. მაგრამ სხვა ფორმულირებით ვსვავ. შესაბამისად, სხვა ინფორმაცია უნდა იყოს წესით. ნაბიჯები მისგან. ერთი და იგივე პიროვნებაზე, რა თქმა უნდა, ეს არ რეზონირდება. დაბრუნება მისგან. ადამიანი, რომელიც გატყუებთ, მამაკაცი და თქვენ ეს ბავშვივით გიხარიათ, მისგანა ეს რაღაც დაპირებები, რომ დაუბრუნდები, რომ ვიქნებით ერთად და თქვენ ეს ბავშვივით გიხარიათ. ბავშვის მოტყუება, თქვენ ხო იცით, რომ ადვილია, რამდენადაც ბავშვს არ აქვს ის გამოცდილება, რაც დიდ ადამიანს. შემდეგი შეკითხვა, ну, იქნება ასეთი. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ვსვავ ძირითად შეკითხვებს, რაც ძირითადად აინტერესებთ ადამიანებს. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ცხრიანის მონეტები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, არ შეგეშინდეთ ამისი, რაც ჩანს. უბრალოდ ეს არის რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია, ადამიანი გასულია დროებით, ან და შეიძლება ერთად იყოთ, მაგრამ აპირებს გასვლას. და იცით რა, რაღაცა მიუღებელია ამ ურთიერთობაში, ეს რომ გაითვალისწინოთ. და იქნებ გამოასწოროთ, ხო? გამოასწოროთ, თორემ ადამიანს თვალი უჭირავს გასვლაზე, ურთიერთობიდან გასვლაზე. შემდეგი შეკითხვა. როგორი პიროვნება ხართ მისთვის? ну, როგორი ქალი ხართ ამ შემთხვევაში? შემდეგ შევეკითხები, როგორი კაცი ხართ მისთვის? აბა ნახოთ, როგორი ქალი ხართ მის თვალში? აბა ნახოთ. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ტაროს მიმართ ისმევა ძირითადი ის შეკითხვები, რაც ძირითადად აინტერესებს ადამიანებს. როგორი ქალი ხართ მის თვალში? ამოვიდა პიროვნება, რომლისთვისაც ძვირფასი ხართ თქვენ ნამდვილად და აბა აქ დაგვჭირდება მეორე არკანიც. ძვირფასი ხართ, ჩემო კარგო, ძვირფასი იმდენად, რომ ოცნებობს თქვენთან ერთად ყოფნაზე. აი ასე გამოიყურება ეს ორი არკანი.
როგორი ქალი ხართ მის თვალში. მისაღები, ყველანაირად მისაღები ქალბატონი ხართ მის თვალში. ეხლა ნახოთ, როგორი მამაკაცი ხართ თქვენს მიერ ჩაფიქრებული ქალბატონის თვალში. როგორი მამაკაცი მზადდებით, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ვიყურებენ როგორც ქალბატონი, ასევე მამაკაცები. როგორი მამაკაცი მზადდებით ჩაფიქრებული ქალბატონის თვალში. ნახოთ აბა, როგორი მზადდებით. როგორი მზადდებით. აქ ჩანს ერთი წამით მეორე არკანით დამჭირდება. მეორე არკანით დამჭირდება. აჰა, გასაგებია. ჩაფიქრებული ქალბატონის თვალში თქვენ ბრძანდებით ისეთი მამაკაცი, რომელსაც ვერ ენდობა ქალი. შემდეგი შეკითხვა. იმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ტარო სამსვავ იმ ძირითად გავრცელებულ შეკითხვებს, რაც აინტერესებს ადამიანებს. რას უნდა ელოდოთ ჩაფიქრებული პიროვნებისაგან? ახლო მომავალში. რას უნდა ელოდოთ ჩაფიქრებული პიროვნებისაგან ახლო მომავალში? რაღაც ახალი ამბავი. ეს არის ცხრიანის თასები, ახალი ამბავი მოდის მისგან. აბა მეორე არკანიც ამოვიღოთ. ახალი ამბავი, სიხარული, ძალიან კარგი ამბავი და მინდა გითხრათ, რომ ეს დაკავშირებულია ჩაფიქრებული პიროვნებისაგან რაღაც ფინანსებთან, რაღაცა სიუხვესთან, რაღაცა ბედნიერებასთან. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს გამრავლებასთანაც დაკავშირებით, გესმით? ეს მეტაფორული გამოსახულება, თევზი როგორც მრავლდება წყალში, ხო? სიუხვე, სიმრავლე, გამრავლება არის დაკავშირებული შვილოსნობასთანაც. ვინც მაგალითად ელოდება შვილს, გესმით? აი რაღაც, აი ეს მათვის არის ეს ინფორმაცია უფრო. შემდეგი შეკითხვა. როგორ გაგიმართლებთ ახალ ოჯახში? როგორ გაგიმართლებთ ახალ ოჯახში? აბა ნახოთ, თქვენი ბედნიერება ახალ ოჯახთან დაკავშირებით. Ну, ეს საუბარი მაქვს ახალგათხოვილზე, ან ახალდაოჯახებულ ადამიანზე. და როგორ გაუმართლებთ, როგორ გაგიმართლებთ აი ამ ახალ ოჯახში? ამ ახალ ოჯახში. აი აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები ადამიანთა შორის ყოფნა. ყველა კმაყოფილი ვერ იქნება თქვენით და ამას უნდა შეეგუოთ. თქვენი მკაფიო პოზიცია დააფიქსირეთ, რომ ხართ ძირითადად პოზიტიური. მიუტევეთ მას, ვინც არის მისატევებელი, მოუსმინეთ მას, თუ არ გაწყობთ მისი აზრი გაატარეთ, ან დააიგნორეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ აგრძნობინოთ იმ კონკრეტულ პიროვნებას და ასეთნაირად შეინარჩუნებთ თქვენ პოზიტივს. ოჯახში რა მოდის თქვენთვის აი ამ ოჯახიდან? რა მოდის თქვენთვის ამ ოჯახიდან? ყველაფერი კარგი. ყველაფერი კარგი, თუ ვთქვათ რამე თავიდან იქნება თქვენთვის მიუღებელი, ყველაფერი კარგად დალაგდება, ყველაფერს შეეგუებით, მოხდება შეგუება და მოხდება მიღება. მიღება. და ეს არის მშვიდობიანი არკანი. მინდა გითხრათ, მშვიდობიანი არკანია, ფრიად. შემდეგ იმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ისმება შეკითხვები. ცნობილი და აქტუალური შეკითხვები, რაც ძირითადად აინტერესებს ქალბატონებს და მამაკაცებს. ჩანს თუ არა ფეხმძიმობა. ფეხმძიმობის პერსპექტივა. ნახოთ, ესეც აინტერესებთ ხოლმე ქალბატონებს. ფეხმძიმობის პერსპექტივა თქვენთვის, ტრანსცენდენტული თამაში თქვენთვის. აქ გამოჩნდა მამაკაცი და ვნახოთ მასთან დაკავშირებული. იცით, თქვენ გინდათ ამ მამაკაცისგან შვილი, მაგრამ აქ რაღაც ისეთი სიტუაცია ჩანს, მე მგონი უფრო ჯანმრთელობის რაღაცა პრობლემა, რომელიც არის მისახედი.
აი ნახეთ, მისახედია ჯანმრთელობის საკითხი. გესმით, ჯანმრთელობის საკითხია მისახედი, თორე ისე პერსპექტივაში შვილის სკოლის პერსპექტივა გაქვთ. რამ ჯანმრთელობის რაღაცა პრობლემა. შემდეგი შეკითხვა. შემდეგი შეკითხვა, მოდით გადავიდეთ ფინანსურ საკითხებზე, იმიტომ რომ პირად საკითხებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შეკითხვებია და ვისაც აინტერესებს ახლა ფინანსური საკითხები. ეს არის საჯარო გაშლა, ეგრეთ წოდებული ტრანსცენდენტული თამაში, ფინანსებთან დაკავშირებით. ახლო მომავალში რამდენად არის პერსპექტივა ახალი სამსახურის, მაგალითად, სამსახურის შოვნის პერსპექტივა არის პერსპექტივა ჩემო კარგო. სოციალური სოციუმიდან მოდის აი ეს მესიჯი, ეს ინფორმაცია, საზოგადოებაში თქვენი გასვლა და ახალი სამსახური. ეხლა თქვენ გაინტერესებთ დარწმუნებული ვარ ამ სამსახურთან დაკავშირებით, რამდენად გაამართლებს, ხო? რამდენად გაამართლებს ახალი სამსახური. აბა ვნახოთ. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. ზოგადად ხალხის შეკითხვები, ტაროსთან ზოგადად რა შეკითხვებიც არის აი ეს გავრცელებული. ესე იგი, როგორ გაამართლებს სამსახური თქვენთან მიმართებაში? ნახეთ, გაამართლებს ძალიან კარგად, უმაღლეს დონეზე. ეს არის ღვთის მადლი თქვენთვის. შემდეგ, ზოგადად სამყაროს თანადგომა თქვენს მიმართ როგორია? როგორია სამყაროს თანადგომა თქვენს მიმართ? არკანებს ვიღებ თქვენს თვალწინ, როგორც ხედავთ, მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. და ზოგადად სამყარო როგორ დგას თქვენს მიმართ? მოდი დავაკონკრეტოთ. სამყარო როგორ დგას თქვენს მიმართ პირად საკითხებთან დაკავშირებით? პირად საკითხებთან დაკავშირებით როგორ დგას სამყარო თქვენთან მიმართებაში? პირად საკითხებთან დაკავშირებით როგორ დგას სამყარო თქვენთან მიმართებაში? აქ ამოვიდა, ესე იგი, სიტუაცია, როცა საჭირო ხდება, რომ ჩაფიქრებულ პიროვნებას გაეყაროთ, ჩაფიქრებულ პიროვნებასა და თქვენ შორის გაიყოს გზები. დგება ეს საჭიროება. შემდეგ, სამყაროს რჩევა თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. პირად საკითხებთან დაკავშირებით სამყაროს რჩევა. სამყაროს რჩევა პირად საკითხთან დაკავშირებით. ნახეთ, ციფრი 9-იანი, ეს არის კოსმეური ციფრი. მადლი მოდის თქვენზე. რჩევა სამყაროდან. რჩევა არის ასეთი, ხალხის რჩევას და დარიგებას ყურს ნუ დაუგდებთ. იცით რა არის, მათგან მოდის შური. აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით აგრეთვე ფიგურირებს ქალბატონი, რომელიც რაღაც კლიმატს ცვლის თქვენს პირად საკითხებში, პირად სფეროში და ამიტომ ფრთხილად იყავით, საერთოდ ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს პირად საკითხებზე. ზოგადად, როგორ გზაზე დგახართ, აბა როგორ ხედავს ტარო ამას? როგორ გზაზე დგახართ? მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ვსვავ შეკითხვებს მე თქვენს მაგივრად, გავრცელებულ შეკითხვებს, ვისაც ძირითადად აი ეს შეკითხვები გაინტერესებს, საზოგადოებაში გავრცელებულია ეს შეკითხვები. რა გზაზე დგახართ? რა არის ეს რა გზაზე დგახართ? გზა. გზა არის ჯერ თქვენთვის ბოლომდე ამოუცნობი, მაგრამ საკმაოდ ნათელი ინფორმაციის შემცველი. და ეს არის გზა მეტად საინტერესო და მრავალმხრივი. ეს არის სიცოცხლის აუცილებელი მატერიალური საკითხების ასრულება, როგორც ფინანსური, ასევე პირადი საკითხების მოწესრიგება. არ არის გამორიცხული უძრავ გონებაზედაც იყოს აქ საუბარი, ან მემკვიდრეობის დამტკიცებაზედაც იყოს საუბარი. ყოველ შემთხვევაში კარტი, რომელიც შეიცავს მეტ სინათლეს, მეტ პოზიტივს, მეტ ნათელ ინფორმაციას. ძალიან კარგი კარტია, მე მიყვარს ეს არკანი. და ხომ არ დავასრულოთ? თუ კიდე რამდენიმე დავუსვათ შეკითხვა. კარგით, მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ვწვავ ტაროსთან გავრცელებულ შეკითხვებს. ასეთი შეკითხვა, სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ აი იმ გზამ, რაზედაც დგახართ? არ აქვს მნიშვნელობა ეს პირადი საკითხები იქნება თუ ფინანსური.
სადამდე შეიძლება მიგვიყვანოთ იმ გზამ, ეს თქვენ იცით უკვე რა გზაზედაც არის საუბარი, სადამდე შეიძლება მიგვიყვანოთ იმ გზამ, რა გზასაც ადგეხართ. ძალიან ფრთხილად იყავით, აკონტროლეთ თქვენი გზა, რა გზაზედაც გახართ. გზა, რომელიც მიგიყვანთ ისეთ ციხურ მდგომარეობაში, რაღაცა დასრულდება და აი აქედან იწყება უკვე თქვენს ცხოვრებაში ახალი ეტაპი, რა თქმა უნდა, აქ არ ჩანს, აქ ჩანს მხოლოდ ის გზა, ამ გზას რა მიმართულებითაც მიყავხართ რაღაცა დასასრულისკენ. მაგრამ ეს როგორ დასასრულია, იცით? ძალიან ისეთი მტკივნეული თქვენთვის, არასასურველი დასასრული და მინდა გითხრათ, რომ ნუ დაპროგრამდებით, შეიძლება ეხლა ეს არის საჯარო გაშლა და არის პერსპექტივა, რომ ყველაზე არ სრულდეს, რა თქმა უნდა, შეიძლება არც არავისი არ სრულდეს, მაგრამ მინდა გაფრთხილებთ, რომ არ დაპროგრამდეთ უბრალოდ, ჩემი სურვილია, იმიტომ რომ ეს არის არასასურველი ინფორმაცია, არის დასრულება, გესმით? ტკივნეული დასრულება, ტკივილიანი დასრულება. იცით რა არის? თუ არის საჭირო, უნდა დასრულდეს კიდევაც, მოდით ასე შევხედოთ. თუ რაღაცა საჭიროა, დაე დასრულდეს და დაიწყოს ახალი თქვენ ცხოვრებაში. მოდით ნახოთ, ცალკე დავსვათ ახლა შეკითხვა, აი ეს ახალი, იმ ახალს როგორ ხედავს? მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში და ტაროსთან ვსვავ ასეთ შეკითხვას: ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში რა არის და როგორი გზაა? რა არის და როგორი გზაა? შვენიერი, ახალი გზა, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში, ეს არის დაოჯახება, ეს არის ბედნიერება, ეს არის დაქორწინება საყვარელ ადამიანთან. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ძალიან მიხარია, რომ ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოგარგებო, შემოძვირფასებო, გამრავლდით, ბედნიერად იხარეთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი, ტრანსცენდენტული თამაში. თუ მოგეწონათ აი ასეთი გაშლა, ასეთი საჯარო გაშლა, მომწერეთ და გავიმეორებ ხოლმე. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რა შეკითხვები დავსვა აი ესეთი თამაშის დროს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი კომენტარები, გამოხატეთ თქვენი აზრი. დალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ მოიწონეთ, ეს დალაიქება აუცილებელია და ეს მადლიერების გამოხატულება აუცილებელია ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. თქვენ უკვე ხართ გაფრთხილებული ამ ინფორმაციით და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხართ შეიარაღებული ნებისმიერ სიტუაციაში. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ, ვისაც უნდა რომ გაიგოს, თუ ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს, გავიდეს თუ დარჩეს, სამსახურზე არჩევანი, ცხოვრებაში არჩევანი, სხვადასხვა არჩევანი, პიროვნებაზე არჩევანის გაკეთება, ჩვენ გვეხმარება ტარო ასეთ დროს ძალიან კარგად, ძალიან ლოგიკურად, ძალიან ჭკვიანურად ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გმადლობთ, შემოკარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.